მართლა, რომ ფარისევლობის ეს დონე შეიძლება იყოს. რამდენი რაღაცა არ გვინახავს მე და ტატოს, რამდენი გაშავების პროპაგანდა არ ყოფილა ჩვენ წინააღმდეგ, მაგრამ აი ესეთი სენსიტიური თემის გამოყენება ჩვენ წინააღმდეგ, აი კაი რა მართლა რა. 41 წლის ვარ და ეგეთი, ანუ რა მართლა რა გამიგია რა არ მინახავს განსაკუთრებით ბოლო წლებში რო ამოიქოქა ერთი მიმართულებით პროპაგანდა და ყველანაირად ცდილობენ რომ რაც შეიძლება მეტი გვატკინონ და მეტი გვავნონ და არ იცით თქვენ ხალხო კიდე რისი გამოვლა გვიწევს ხოლმე რაღაც პერიოდებში. ვერ წარმოვიდგენდი მართლა რომ ვიღაცა იტყოდა რომ ფოტო არ დაუდია. ამაში პოსტი არ გაუზიარებია თურმე ამაში გამოიხატება, გაიგე, შენი ეგეთი საგიჟეთი მე ვერ წარმომედგინა მართლა რომ ეგეთ რამეს მოვისმენდი მართლა გულწრფელად ვამბობ, ვერასდროს ვიფიქრებდი რომ ეგეთი რამე შეიძლებოდა ოდესმე მომესმინა, რომ ადამიანი მაგას იტყვა. მე არ მგონია რომ მაგითი ჩვენ რამე დაგვაკლდა, მართლა. მე მგონია რომ ადამიანი რო გამოვა და ვინმეს რო იტყვის, ხელს რო გაიშვეს ვიღაცისკენ და იტყვის, რომ ეს რაღაც არ გლოვობს, მე მგონია. ამას რაღაც ფოტო არ დაუდიო, მე მგონია რომ ეგ ადამიანი მარტო თავის თავს უკეთებს ცუდს. მე არ მგონია რომ ეგ რამენაირად დამაკნინებელი იყოს ჩვენთვის. უბრალოდ ჩვენ სამწუხაროდ კიდევ ერთხელ დავინახეთ ის, რომ გარკვეული მიმართულება აქვს მიცემული ხუმრობებს მაგ შოუზე, ასე ვთქვათ, და იქნება ეს ჩვენი არხი, იქნება ეს მახარა, იქნება ეს ჰიტა, კაკო, რა პირველ რიგში, ლაშა გელაშვილი და მაგ იუთუბერებზე მოსულა რაღაცების თქმა. სხვებზე არა. მაგაზე ვნახულობთ, რომ თქვენიანებზე არ, თქვენიანები ოკეი, ანუ თქვენ მხარეს ვინც არის სიტყვაზე თქვენ ნაზრზე და ჩვენი დეჰუმანიზება ვინ რა გითხრეს ჩვენზე მართლა მაინტერესებს, რომ აი ეგეთი ჩასაფრებულები ხარ, აი საწყენი იცი რა არის? აი ამ პროპაგანდის ნიაღვარში რაშიც ვიმყოფებით და ესე და ისე და აი არ დამთავრდა და აი სხვა დროს და სხვა ვითარებაში ჩვენ რო ერთმანეთს შევხვედროდით, ქუჩაში იქნებოდა ეს, სადმე ბარში იქნებოდა, ძალიან კარგი ურთიერთობა შეიძლებოდა რომ გვქონოდა. ძალიან კარგი. არც ეხლა არ არის გვიანი, მიუხედავად მაგ ყველაფრისა. ცუდი, ყველაზე მეტად კიდე ცუდი ამ ყველაფერში მართლა ისაა, რომ ერთი ის ვიდეოც როგორც მახსოვს მთავრდება სიტყვებით, რომ ერთმანეთს პატივი ვეცათ და გვიყვარდესო, რაც ეგეთ რამეს რო იტყვი მანამდე ადამიანზე, აი რას ემსახურება, აი რა არის გარდა იმისა, რაც ცუდის გარდა, რას უნდა ემსახურებოდეს ეგ ფრაზები, რაც ითქვა იქ ჩვენზე მაშინ. ანუ კაი, ეგრე გავანებოთ მაგას თან. მე მგონია და მართლა გულწრფელად უსინდისო იყო, აი ალბათ უყურებთ ეხლა ამას, რო ვიღაც მაინც განახებთ და დარწმუნებული ვარ ამაში, აი ღრმად ვარ ამაში დარწმუნებული, რომ ვიღაცამ მაგრა მოგატყუათ ჩვენზე. აი ვიღაცამ დაგისვათ და რაღაცა ძალიან დიდი ტყუილები გითხრათ. არ ეგეთი რაღაც როგორ გაუკეთო? იმიტომ რომ სხვანაირად მართლა ვერ წარმომიდგენია, რომ ეგეთი განწყობა და დამოკიდებულება გვქონდეს ჩვენს მიმართ. არა მარტო ჩვენს მიმართ, იქნება ეს იგივე კაკო თუ ლაშა გელაშვილი თუ რაბანა თუ ნებისმიერი სხვა ვიზეც იკითხება რაღაცა ტიპის ხუმრობები და მიმართულება აქვს მიცემული თითქოს. დარწმუნებული ვარ, რომ მაგრა მოგატყუეს და ისე გამოგვიყვანეს თითქოს ჩვენ თქვენი მტრები ვართ და არ ვართ უსინდისო. ძალიან ძალიან სხვაგან ისურეთ რა, ძალიან სხვაგან ისურეთ. არ გამორიცხავთ, რომ მტერი გვერდზე გყავდეთ ამ დროს რა და ჩვენ პირიქით მტრის გარდა ყველაფერი ვართ თქვენთვისაც და კიდე სხვა ადამიანებისთვის რა. მაგიტომ ყველაფერს უნდა იჯერებთ, რასაც გეუბნებიათ რა. მე ეგრე მგონია. მე მგონია რომ ეგ ეგრეა. და დიდი იმედი მაქვს რომ ეგრეა რა, იმიტომ რომ რა ვიცი, არ მგონია რომ ჩვენი საქციელით და ქცევით ადამიანებს იმ განცდას ვუჩენდეთ, რომ ან ამ ქვეყნის, ან ამ ხალხის ვინმესი თუნდაც მტრები ვიყოთ რა. რავი. არა, რა არ იცი, როცა ეგეთი გლოვაა მართლა და ეგეთი რაღაცა მოხდა და ხუთი.